Turistul sezonii activ fază și edem țerebit gadem tani da avade bebis prevenției smiznit, sa zoca doi brivi geandă țuis centri, sa dezinsecțio sa mușau ebis acțelebs. Sa admim din areu sa mușau ebis de rapart obi da mușau de bahonis ebis parcleb și fțla tema sta ne-a cauci rebit, aceris sa zoca doi brivi geandă țuis centri, echimi parazitologii Inga Davita Zei sa ubrebs. Mogi salut, calvatonu Inga, madlobaro, mohodit, centen sa sa ubrod. Mogi salut. Calvatonu Inga, ram, gomare oba am putut region și de romelim țerebi uțops, hel să da avade bebis gadat anes. Საერთოდ ტრანსმისიული დაავადებების პროფილაქტიკა ეს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მნიშვნელოვანი პრობლემაა. Ტრანსმისიულია ის დაავადება, რომელიც გადადის სხვადასხვა გადამტანის, ანუ წერების მეშვეობით. ეს წერებია კოღოები, ბუზები, რწყილები, ტკიპები და ასე შემდეგ. Საერთოდ დაავადების გადატანას ხელს უწყობს გარემო პირობები. Ამ წერების გამრავლებისთვის უნდა იყოს ხელსაყრელი გარემო პირობები. Ანუ ზაფხული, რა თქმა უნდა, ზაფხული, კლიმატური პირობები, ჰაერის ტემპერატურა, ტენიანობა, წყალსატევების უხვი რაოდენობა, მეზობელი ქვეყნებიდან დაავადების შემოტანის საშიშროება და კოღოს და სხვადასხვა მწერის არსებობა. Რამდენად საშიშია ეს დაავადებები ადამიანის ჯანმრთელობისთვის და უფრო ვრცლად რომ გითხრათ, რა დაავადებებზეა საუბარი? Რა გართულებები შეიძლება მოყვეს შემდგომ ამ დაავადებებს, რომლებიც მწერებს გადააქვთ? Diah, მწერებს გადააქვთ სხვადასხვა დაავადება, როგორიც არის სიკას ვირუსით გამოწვეული დაავადება, მალარია, დენგეს ცხელება, ვირუსული ენცეფალიტები, ჩიკუნგუნია და ასე შემდეგ. Ეს დაავადებები სხვა გავს დაახლოებით სიმპტომებით ერთმანეთს. Მაგალითად, დიახ, რა გამოვლინება აქვს აი ადამიანებს, რომ მიხვდეს? Ზიკას ვირუსით გამოწვეული დაავადება, ეს არის ისეთი დაავადება, რომელიც გადადის კოღოების მეშვეობით. ეს კოღო არის აედესის ჯგუფის კოღოები, არის ეგვიპტური და ჭრელი კოღო. Ეს კოღოები სამწუხაროდ არის აჭარის რეგიონში აღმოჩნდა, შემოყვა ევროპიდან შემოტანილ საბურავებს, დაავადებას ახასიათებს ცხელება, გრიპის მაგვარი სიმპტომები. მართალია ეს დაავადებას დასრულ მოსახლეობაში არ იწვევს გართულებებს და 7-10 დღეში გაივლის, მაგრამ განსაკუთრებით საშიში არის ორსულებისათვის. ვინაიდან 2015 წელს ბრაზილიაში იყო ამ ვირუსით გამოწვეული დაავადების ეპიდემია და ახალშობილებში აღმოჩნდა, რომ მათ ჰქონდათ მიკროცეფალია, ანუ თავის ქალისა და შესაბამისად თავის ტვინის განუვითარებლობა. როგორ უნდა დაიცვან ამ შემთხვევაში ორსულებმა თავი? Ai თავდაცვაზე მოგვიანებით მოგახსენებთ, მინდა ეხლა სხვა აი მალარიაზე გესაუბროთ, იმიტომ რომ მალარიის შემთხვევებიც ჰქონდა აჭარაში, შემოტანილი ჰქონდა მართალია ამ ბოლო დროს. საერთოდ მალარია ფართოდ გავრცელებული დაავადება, მსოფლიოში 2 მილიონამდე ადამიანი ავადდება და აქედან უმრავლესობა ბავშვებისა იღუპება. დაავადება საქართველოსთვის ეროვნულ უბედურებად იყო ცნობილი 1924 წელს მალარიის ჩობადობას გადააჭარბა სიკვდილიანობით მაჩვენებელს. რეგიონში რა მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ? Ამ მხრივ მალარია ეხლა ლიკვიდირებულია, რა თქმა უნდა, მაგრამ აჭარა როგორც ტურისტული ქვეყანა, ტურისტული რეგიონი და აგრეთვე მეზღვაურების მხრივ საკმაოდ დატვირთული რეგიონი არის საშიში მალარიის შემოტანის თვალსაზრისით. ვინაიდან მართალია ადგილობრივ შემთხვევები არ გვაქვს, მაგრამ წელიწადში 1-2 შემთხვევა გვაქვს მალარიის. მალარიის გადამტანს წარმოადგენს ანოფელესის გვარის კოღო, რომლის განვითარებისთვისაც ასევე ძალიან ხელსაყრელი პირობები გვაქვს აჭარაში. სახელმწიფო რას აკეთებს იმისთვის, რომ აი პრევენცია მოხდეს ამ დაავადებების? Მოქმედებს პროგრამები აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში, არსებობს სპეციალური ენტომოლოგიური სამსახური. დაახლოებით თებერვლის მესამე დეკადიდან იწყება წყალსატევების აღრიცხვა გამოკვლევა, კოღოს რაოდენობის დადგენა, ანოფელოგენური, ანუ კოღოს მხრივ გავრცელებისთვის ხელსაყრელი წყალსატევების ფართობის დადგენა, ტარდება სადეზინსექციო სამუშაოები, ნუ ეს ეხება წყალსატევების თქვათ გამოკვლევას, გასუფთავებას და
ეკოლოგიურად არასაშიში ინსექტიციდებით შემოვანაგებობების დამუშავება. დიახ, ამ კადრებს ჩვენი მაყურებელი ახლა ეთერში ცხედავს. სად მიმდინარეობს ეს სამუშაოები, რომ გითხრათ და რა ფართობზე ხორციელდება ეს ღონისძიებები? სამუშაოები მიმდინარეობს შავი ზღვის პირა ზოლში და აი სარფიდან ანაკლიამდე მიმდინარეობს აქ არსებული საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობა-ნაგებობების დამუშავება. დამუშავება ხდება ეკოლოგიურად არასაშიში ინსექტიციდით, სოლფაკით, რომელიც მოგვაწოდა დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა. ანუ ეს შემდგომში არანაირ ალერგიას ამ გავსკარტულებებს არ იწვევს. არანაირ გართულებებს არ იწვევს, ეკოლოგიურად უსაფრთხოა როგორც ადამიანებისათვის, ისევე წყალსატევში არსებული თუ შემთხვევით მოხდა იქ არსებული თევზებისათვის, ცხოველებისათვის. მიმდინარეობს ორ ეტაპად დამუშავება ტერიტორიების. დამუშავებები უკვე დაწყებულია მაისის თვიდან. სულ უნდა დამუშავდეს 1,520,000 კვადრატული მეტრი ტერიტორია, შენობა ნაგებობები და დამუშავება მიმდინარეობს ხელვაჩაურში, ბათუმში, ქობულეთში, აი ზღვის პირველ ზოლში. წეღან ორსულებზე დავიწყეთ ქალბატონო ინგა საუბარი. იმ შემთხვევაში თუ ეს სამუშაოები, რომელიც ახალ ნახეთ ჩვენ თქვენი სამსახური ახორციელებს, თუ კი არ აღმოჩნდება საკმარისი, ამ შემთხვევაში მოქალაქეებმა, განსაკუთრებით ორსულებმა, როგორ უნდა დაიცვან თავი ამ დაავადებებისგან? საერთოდ საჭირო არის კოღოს კბენისაგან თავის დაცვა. ეს ეხება არამარტო ორსულებს, არამედ ნებისმიერ ადამიანს. უნდა ვიცოდეთ თავის დაცვა კოღოს კბენისაგან. ამისათვის საჭირო არის განსაკუთრებით საფხულის პერიოდში შემოვაში თუ საფრთხო ის საშუალებები, რომლებიც ნებისმიერ მაღაზიაში იყიდება, რეპელენტებს, რაც ანუ კოღოს დამაფრთხობლებს, რაც შეეხებათ, შეიძლება ვთქვათ, რომ უსაფრთხოა. თუ კი არ ჩავთვლით აი მათ მძაფრ სუნს, ზოგიერთ მათგანს გააჩნია მძაფრი სუნი, რომელიც შეიძლება არ იყოს სასიამოვნო. რაც შეეხება თავდაცვას, გარდა იმისა, რომ აუბადროთ შენობის კარები და ფანჯრები, საჭიროა თუ კი მოხვდით ისე ტერიტორიაზე, სადაც არის ბევრი კოღო, ჩავიცვათ გრძელმკლავიანი პერანგი, ფეხები დაფარული ქონდეს შარვლით, ასე მოვერიდოთ საღამოობით განსაკუთრებით ასეთ ადგილებში სეირნობას, იმიტომ რომ როგორც ცნობილია, კოღოები იკბინებიან საღამოს საათებში. განსაკუთრებით დედრი კოღო, რომელსაც ეს საჭიროება კვერცხის განვითარებისა და დადებისათვის, ადამიანის სისხლი და აი ნაკბენი კოღოს გააჩნია ნესტარი, რომლითაც ახდენს კანთან კონტაქტს, ჩაუშვებს იქ თავის ნერწყს, ეს ნერწყი იწვევს ამობურცულობების გაჩენას. პირველ დღეს თეთრი ფერი შეიძლება იყოს და მეორე, მესამე დღეს ლურჯდება ან შავდება. თუ კი ორგანიზმი იმუნურად დაუცველია, შეიძლება ძალიან დიდი ზომის გახდეს, გააწითლდეს. აი ამ შემთხვევაში რა სურჩევთ მოქალაქეებს? სახლის პირობებში რის გამოყენება შესაძლებელი, რომ ალერგიასთან ან სხვა რაიმე გართულებასთან მცირე ზომისას მაინც არ ქონდეს საქმე? აი არის სხვადასხვა სახის მასები, რომელიც შეიძლება იხმარონ. სპირტიანი ბურთულა შეიძლება წაისვან ამ შემთხვევაში, მაგრამ პირველი თავდაცვის საშუალება ეს არის კოღოს კბენისაგან თავის დაცვა. გარდა ამისა, მოსახლეობას ურჩევდი, ვისაც აი კერძო სახლები აქვს, ეზოები აქვს, არ დაუშვან ეზოებში წყლის გუბურების არსებობა, კასრები, რომელშიც შეიძლება იყოს წყალი, არ დაუშვან ასეთი კასრების არსებობა, ვინაიდან აი ზიკას ვირუსის გამომწვევი კოღოები, აედესის გვარის კოღოები განსაკუთრებით ეტანება აი ასეთ ადგილებს. ყვავილის ქოთნებში არ უნდა იყოს წყლის ჭარბი რაოდენობა, საბურავები, საბურავის საწყობები უნდა დამუშავდეს, ვინაიდან საშიშროება არის, რომ საბურავებს შემოყვეს დაავადების გამომწვევი მწერები. გასაგებია ქალბატონო ინგა, მადლობა, დაგემშვიდობებით. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი, პარაზიტოლოგი ინგა დავითაძე საუბრობდა.